Imatit armesmis, mi-ți răgăsirea de ertcoap și chris, cuelas, maciori, Navalnisați, Putinisați, cuela rusiertia, este absolut urat impantelului de zalie zerele, da muchi de buleba, de zalie nara pragmatului maciori. Simit-o brom, tatana breba, am cuela prisari sulia de țarmă udgeneli, Navalni, gulis hmobda, țvlilebas, ახალ გაზდა ადამიანი, ჯერ ყველაფერს თავი რო დავანებოთ, აგერ ქეთი მახსენა კიდეც, ანუ ნავალნი, როგორც ფენომენი არის ყველაფერი, იყო ყველაფერი ის, რაც არ არის პუტინი. Ხომ, ანუ ახალ გაზდა მომავალზე ორიენტირებული, არა ომზე ორიენტირებული, ხო ეს ნაციონალიზმი, ეს მისი ბიოგრაფია, უკვე ეს არა აქტუალურია. Ჯერ ერთი, იმიტომ რომ ბრძოლის პროცესი არსებობს, რომელიც გულისხმობდა განს. გამორიცხავდა თან ჩვენ დაპყრობას, არ უნდა დაარც ქართველები და არავინ. Მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს? Ხო, მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს? Da, es gvaqs shvens problema, rogorc ase tvkat, tumsa es arari kholot sakartvelos problema, akma rusetis, arame dasavletisats, svodashori chvenma tadama momule Grigol Chartishulma Akuninma 10 tomi dazera, rusetis istoris matchoris imisatvis rom istoris aghzerit gaigos rogori sheizleba igos ruseti romelits ruseti sakhamtsipos istoris, ki, storia rogori sheizleba igos ruseti, imtoro problema დასავლეთში და ყველგან არის სწორედ იქ რომ ვერ ხედავენ როგორი უნდა იყოს რუსეთი. Მათ შორის რუსებიც ვერ ხედავდნენ დაწყებული ჩადაევიდან და გერსენიდან დაწყებული. Და თანამედროვე ანუ რა ტიპის სახელმწიფოა ეს რომელიც გულისხმობს აი ამ მართლაც ოქროს ურდოსა და ევროპეიზმის ნაზავ, სადაც არის ჩეჩნეთი, სადაც არის თათრეთი, სადაც არის აი ეს რაღაცა ივანე მრისხანეს ოპრიჩნინას გამოცდილება რომელიც და სტალინიზმის რა ქვეყანა დემოკრატია თუ არის და ეს tu ki termin demokratias ar khmarobden magalitad 18 saukuneshi da 19 saukuneshi gansakutrebit man dambobden evropeizatsias kho humanizms da ase shemdeg igivi Aleksandre meore imperatoris reformebi romelits ase vtkat monata gamatavisuphelbel imperatorat mishemen da eg mokles kidets svadashoris terroristema kho saghalkho zalam kho is problema iqo ra aris ekhlas ukrainastan kontekstshi dasavleti krebiti dasavleti tu ki sheileba am fenomenis universalizeba ვერ ხვდება როგორი უნდა იყოს რუსეთი. 90-იან წლებში იყო ეს ილუზია, რომ საბჭოთა რუსეთი, საბჭოთა კავშირი ტრანსფორმირდებოდა დემოკრატიულ ფენომენად. Ვერ მოხდა. Машин ишლება რუსეთი, თუ ишლება რუსეთი, როგორ ишლება, რა ფორმით ишლება და რამდენად სახიფათოა ეს დაში რუსეთი, რომელსაც ბირთული შეიარაღება აქვს. Აი ეს ჩამოუყალიბებლობა არც ერთ სხვა ქვეყანას მე ვიტყოდი. Ai să ჩვენ გეოგრაფიულ სარტყელში ეს პრობლემა იდენტობის არ აქვს. Საქართველოს ქართველებმა როგორც არ უნდა ვკამათობდეთ, როგორც არ უნდა ვჩხუბობდეთ, როგორც არ უნდა ვეთანხმებოდეთ ერთმანეთს არ გავგებდეთ, ვიცით როგორია საქართველო. გეოგრაფიულადაც და ღირებულებითაც ეს პრობლემა გეუბნებიან რომ მაგალითად აფხაზები და ოსები არ არის შემადგენელი ნაწილი საქართველოს. Ну, აფხაზეთი და ოსეთი ეს ეს სისხლი და იმით მასე ჩვენი მოდალობა არის დემოკრატიული ევროპული ქვეყნის მოდალობა. Не, ასე იყო ყოველთვის მთელი რუსეთს არ აქვს ეს ჩამოყალიბებული დემოკრატია. აი რუსეთმა რო კითხოს თავის და წარკეში ვინ ვარ მე დამანახე ეს ზღაპრე პუშკინის ზღაპრებში რო დამანახე თავი პოლიტიკური ნება უნდა მაგის ჩამოყალიბებას რუსეთის ფედერაცია შეიძლება არსებობდეს იმიტომ რომ ასე ვისკონსინები და ამერიკის მაგალითი ამერიკის მაგალითი შესაძლო მუდმივად ხო აი ნავალნის ეს იდეა იყო რომელიც მიწაშია უკვე ეს იდეაც ნავალნისთან ერთად კიდევ რამდენი წლით გადადებული როგორი შეიძლება არ უნდა იყოს და FSB და ყოველას არ ისი რა როცა შენ მაგალითად პუერტორიკოს თვითონ უნდა ამერიკასთან ხო როცა შენ კარგი ქვეყნის შემადგენლობა ევროკავშირში რუსეთი ვერ იხერხებს იდენტობას ერთი წუთით აი რას ვამბობ იცი ევროკავშირიც ხო სხვადასხვა ქვეყნის ერთობა თანაბარი სუვერენიტეტის მქონე ქვეყნების ერთობა, რომელიც სუვერენიტეტის რაღაც ნაწილს თმობენ საერთო ინტერესების გამო. ბოდიში, ჩანართეს აღეთ ბრიტანეთმას თავისი იმპერიალიზმი და იმპერიულობა დათმო იმის სანაცვლოდ, რომ გადაერჩინა თავისი არსებული აწყოში არსებული. ისევ როგორც ოსმალეთმა, ათათურქის პროექტი რაც გულისხმობდა თურქეთის, ანუ ისტორიული თურქეთის ტერიტორიების კონგლომერატში შეექმნა ახალი მოდერნული რესპუბლიკა. ასე რომ თეორიული რუსეთს ეს არაა გადაწყვეტილება მიღებული. ხო და ასე რომ თეორიული შანსი, რა თქმა უნდა, რუსეთს
saks, condes, raz, federalisturi, monstruozi, dlieri, economici, sada im resurse, bispiro, bepsilom, resurse, zgace, gondic problema, rozogirti, es resurse, ai halchis teritorii, zevin, sartulistav, rusa, tigive, burijate, bis teritorii. Ara, anta trebuie. Amita, hoda. Egețari, problema, magram, sinam, bileși, dlieri, democratic, economic, urat, gamartul, anastan, urtier, tobe, ce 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 nebili, tier se bomen, bugeturi pulit. Kadirovele bi. Kadirovele bi. Nu, am țutas ceșnepsi armuadrins Kadirov, iz rogor ჩვენ Kobakhidze, ra rogor ar unda gadavaketot da gadmovaketot es qualaperi. Xo da, amitom ratkma unda teoriul șansi amisits